მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან მრავალშვილიანი დედების ორგანიზაცია გენი ქართულის დამფუძნებელი ქალბატონი ნინო ალფაიძე მენაბდე და ამავე ორგანიზაციის წევრი ქალბატონი მაკა ჯიბუტი. მოგესალმებით ქალბატონებო და მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. დღევანდელი საუბრის თემა არის ოჯახი და მრავალშვილიანობა და ოჯახის მნიშვნელობა ზოგადად. ჩემთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ მე მინდა მაყურებლისთვის განვაცხადო, რომ თქვენ ორ ულამაზეს ქალბატონს ერთად ყავთ 23 შვილი და ქალბატონ ნინოს კიდე 11 შვილიშვილი. არ მგონი ამაზე მეტი ადამიანმა შეძლოს ალბათ და ღმერთმა მოგცეთ გაძლება, შეძლება და ძლევა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად გიქნებათ, იმიტომ რომ ესეთი სიკეთედან დღევანდელ საქართველოში, როდესაც მეორე შვილს აღარავინ არ აჩენს, ან ორი შვილი ითვლება, რომ ეს არის ფუფუნება, თქვენ გმირობის ტოლფასია და მე რაღაცნაირად მინდა, რომ ჩემი პატივისცემა დავაფიქსირო და მართლაც თავი დაგიხაროთ ორივეს ამ დიდი ღვაწლისთვის. და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ღმერთმა ადამიანი შექმნა ოჯახად, ადამი და ევად შექმნა. თითქოს ერთი მთელია, ორივე, ორნი არიან და თან ერთნი. და შემდგომში იქიდან მოდის კაცობრიობა. მოდის კაცობრიობა და ოჯახი ხდება ქვაკუთხედი, აზროვნების, მსოფლმხედველობის, სახელმწიფოსი, სამეფოსი და ასე შემდეგ. ოჯახი არის ის, სადაც არის შიდა ისეთივე მოწყობა და ისეთივე იერარქიულია, როგორიც მიწა, როგორიც ზეცა და მას აქვს პირდაპირი კავშირი ღმერთთან. ხანდახან მიფიქრე, რომ რაღაცნაირი სამკუთხედია, ცოლი, ქმარი და ღმერთი და აი ეს ამ სამკუთხედში მყარია ერთობა, დღეს, როდესაც უამრავი გაყრა, უამრავი ნგრევა არის, ალბათ, როდესაც შუაში უფალია, ეს ნგრევა და რყევა არ მოხდება და როდესაც შენი მეორე ნახევარი თუ პირველი ნახევარი როგორც დავარქმევთ შენთვის არის ძვირფასი და შენივე ნაწილი ალბათ ესე ადვილად ვერ გაიმეტებ მას. პირველ რიგში მე მინდა ქალბატონ ნინო თქვენ მოგმართოთ თქვენ ეს 12 შვილი როგორ მოხდა იქნებ თქვენ მაგალითი ხართ დღეს ქართველი ქალისთვის და ვინც გიყურებთ და ვინც გისმენთ იმისთვის. როგორ მოხდა ამდენი შვილი და როგორ მოახერხებთ, რომ შეინარჩუნოთ ესეთი გარეგნობა, ასევე მაკა თქვენც. ორივეს მინდა მოგისმინოთ. პირველის ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და ზოგადად მრავალშვილიანობის აი ესეთი ლამაზი და მშვენიერი კუთხით წარმოჩენისთვის და დაფასებისთვის, რაც ძალიან იშვიათი არის სხვათა შორის დღესდღეობით და ცოტა გული გვწყდება ჩვენ მრავალშვილიან დედებს. იცით რა, მე შემიძლია ვთქვა, აღარც მახსოვს მარტო თუ ვიყავი ოდესმე და ესე მგონია, რომ მთელი ცხოვრება ჩემი უღლესთან ერთად და ჩემს შვილებთან ერთად. ეხლა უკვე დიდები არიან, უფროსი 36 წლის არის და უმცროსი 10 წლის. და შუალედებში თითქმის წელიწად ნახევარი 2 წელიწადია ბავშვებს შორის ხო, აბა უკვე დიდები არიან და ერთად რო ვიკრიბებით ოჯახი მე და ჩემი მეუღლე გაოცებულები ვართ, რომ როდის გავიდა ეს წლები, როდის დაიბადნენ, როგორ გავზარდეთ ის პრობლემა, აი მე პირადად აღარ მახსოვს პრობლემა, ტკივილი ავადმყოფობა ხა ისე ხო არ იზრდება ბავშვი და აი ყველაფერი კარგი მახსოვს რატომაც და ეს ალბათ კი არა ნამდვილად ღვთისშეწევნით არის რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ეკლესიასთან ღმერთთან ვიყოთ მიახლებული რამდენად გამოგვდის ეს ხა ესეთი თემა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად და ალბათ კი არა ნამდვილად ამის დამსახურებაა, რომ უფალი გვაძლიერებს და ვაძლიერებთ ერთმანეთს. მადლობა ნინო, მაკა, იქნებ თქვენც გითხრათ 11 შვილი. მოგესალმებით და ნამდვილად ძალიან ღირებულ თემას ვეხებით ოჯახს და ალბათ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ პირად გამოცდილებაზე ვისაუბროთ ის რაც ჩვენ შევიძინეთ ამ თანაცხოვრებაში ოჯახთან ერთად და ალბათ პირადად ჩემთვის ოჯახი ალბათ არის ღვთისამსახური პირველ რიგში და
რომელიც გაძლევს ძალიან დიდ ენერგიას, სიყვარულს, რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად სწორად წარმართო და ის სირთულეები, სიყვარული თუ ეს სიკეთე, ყველაფერი ერთად მოაქციოს სრულყოფილად და რა ვიცი, ალბათ მაგალითი იყო შენი შვილებისთვის მომავალში, როგორი ღირებულებებით და რა იყოს მათთვის მნიშვნელოვანი მათ დამოუკიდებლად ინდივიდუალურ ცხოვრებაში. არის ეს ფსიქოლოგი ადლერი, რომელსაც აქვს რიგითობის მიხედვით ბავშვის პრობლემები და კერძოდ ის ამბობს, რომ უფრო შვილს სხვა პრობლემა აქვს, შემდგომ შვილებს სულ სხვა პრობლემები აქვთ და სხვა მდგომარეობა აქვს ოჯახში და აი ნაბოლარას კიდევ ასევე განსხვავებული. და ხშირად აი ზღაპრებშიც არის ხო, რომ თქო უმცროსი შვილი რაღაც წესებს არღვევს და უმცროსი შვილი ახერხებს იმასაც უფროსებმა ვერ მოახერხეს, ანუ ის რაც იყავი უფროსთან ვეღარ ხარ უმცროსთან, თითქოს დაიღალე, თითქოს თქვათ რაღაცნაირად ბევრი რამე ისწავლე და იმაზე რაზეც ნერვიულობდი ისე აღარ ღელავ. გარდა ამისა, პირველი შვილის პრობლემა არის ის, რომ ის იმის გამო რომ ეჭვიანობს მის შემდგომ გაჩენილზე ის ან იკეტება და დამოუკიდებელი ხდება, ან კიდევ ძალიან ჩამოკიდებული მშობელზე და ასე შემდეგ, ანუ ყველას თავისი პრობლემა აქვს. და საერთოდ ცნობილია, რომ ყოველი ახალი შვილი ახალი სიხარულია, მას თავისი წყალობა მოყვება, თავისი ასე ვთქვათ მზითები მოყვება უფლისგან, მაგრამ დღეს არსებობს აი ჩვენს რეალობაში ესეთი რამ, რომ აი როგორ გავაჩინო მეორე ან მესამე, როცა მე ცხოვრობ ოროთახიანში ან ვთქვათ რაღაც არ მაქვს საჭმლის ფულიც, ძლივს მაქვს ან კარგი ვთქვათ ვაჭამე, მაგრამ მე როგორ ვასწავლო და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე თქვენი საუბარი არის შეუცვლელი ახლა ჩემთვისაც და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ამაში ეჭვებარება. როგორ მოახერხეთ მათი ურთიერთობების დარეგულირება. როგორ მოხდა ასე, რომ აი ეს ამდენი ბავშვის გაჩენის მიუხედავად თქვენ ბევრ რამეს ახერხებთ. ასე რომ ღვთისწყალობით საჭმელი იქნება, სასმელი თუ ყველაფერი რასაც ახერხებთ და შემდგომში მე უფრო შორს წავალ და მე ვილაპარაკებ თქვენ საქმიანობებზე, რომელსაც საერთოდ არ შეუშალა ხელი თქვენმა ასეთმა მრავალშვილიანმა ოჯახმა პირიქით. ხო, ეგ მართლაც საოცარია და ზუსტად ეს ეხმაურება თქვენს ნათქვამს, რომ ჯვარდაწერილი წყვილი არის ღვთისგან კურთხეული. ანუ ჯვრის წერა ვიცით, რომ არის ერთ-ერთი საიდუმლო. და მით უმეტეს, როდესაც ახლა ცოტა ისეთი არის მოდურიც გახდა ჯვრის წერა გაუაზრებლად. მოდური კი არა, უბრალოდ გაუაზრებელი და აი ჩვენთან მაგალითად ჯვრის წერის წინ მოძღვარი ამზადებს წყვილს ჯვრის წერისთვის, რომ ესაუბრება რა არის ჯვრის წერა, როგორი პასუხისმგებლობა არის ერთმანეთის მიმართ, ღვთის წინაშე დადებული ფიცი და როგორ უნდა გაუფრთხილდნენ ერთმანეთს მეუღლეები სიცოცხლის ბოლომდე. და როდესაც ხდება გააზრება, ხა სრულყოფილად გააზრება, ნამდვილად ამას წლები უნდა და კიდე შეიძლება ვერ გაიაზროს ადამიანმა სრულყოფილად, მაგრამ ასე თუ ისე ამზადებს მოძღვარი ჯვრის წერისთვის წყვილს და შემდეგ უკვე აი ხა ჩვენ შემთხვევაში მე სტუდენტი ვიყავი, როდესაც დავქორწინდი, მაშინ არაეკლესიურად ცხოვრობდით, მაგრამ იყო რაღაც ისეთი პირადად ჩემს ცხოვრებაში მეორე შვილი დაიბადა დღენაკლული, უმძიმესი, ვერც ერთი ექიმი იმედს ვერ გვაძლევდა ბავშვის გადარჩენის, მაგრამ ღვთის შეწევნით გადარჩა. ჩვენ მაშინ ძალიან მოუმზადებლები ვიყავით სულიერი თვალსაზრისით და ექიმი როცა მეუბნებოდა, რომ ბავშვი თვითონ უნდა გამოძრეს ამ მდგომარეობიდან, ესეთ ტერმინს ხმარობდა ექიმი, მაშინ მივხვდი, რომ ეს გამოძრომა იყო ღვთის ნება, უფლის ნება, რომ უფლის ნება იყო ბავშვის გადარჩენა და გადარჩა და აი ამ მომენტიდან უკვე ჩემ სხვანაირად დამენახა შვილიერება, რომ ეს არის უდიდესი წყალობა ღვთისგან, რომ შეიძლება ყველაფერი გქონდეს, ჯანმრთელობაც, მატერიალურიც, მაგრამ აი ეს დიდი საუნჯე ვერ მოიპოვო, რაც არის შვილი.
და შემდეგ უკვე აი რაღაცნაირად მართლა წყალობით თითოეულ ბავშვს თითო ძალიან დიდი სიხარული და სიახლე მოყვა. ჩვენ ოჯახში ესე იყო ყოველ შემთხვევაში. და უფროსი ბავშვებიც ახლა ყველა ხო თანატოლები არ არიან, უფროსი ბავშვები ძალიან გვედგნენ მხარში ჩვენ და პირადად მე ძალიან მეხმარებოდნენ უფროსი შვილები და რაღაც ეს ჩემთვის ძალიან საიმედო საყრდენები იყვნენ და ეხლაც ესე არიან. თქვენ გოგოები გყავთ ხო უფროსი? 8 ბიჭი, უფროსი გოგონა მყავს, დიახ, თვითონ 3 შვილის დედა, მეორე ბიჭი, მესამე გოგონა და 8 ბიჭი ყავს და 4 გოგონა. ერთმანეთის სიყვარული და ეს სიყვარული მაგალითია გადამდებია და მოთხოვნილებაა უკვე ზრუნვის ვალდებულება თითქოს. და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. მაკ, აი თქვენ 11 შვილი, თქვენს მგონი ბევრი ბიჭი გყავთ. კი, მეც 8 ბიჭი მყავს და 3 გოგო. აი როგორ ახერხებთ მათ შორის ურთიერთობას, როგორ აი არის თუ არა კონფლიქტები, ან ალბათ არის ბუნებრივია ბავშვებს შორის, მაგრამ აი როგორ ახერხებთ? ცით ძალიან საინტერესოდ დაიწყეთ ადლერის თეორიის თანახმად ნამდვილად არსებობს ბავშვებს შორის სხვაობა და იმდენად საინტერესოა, რომ ნამდვილად ცოცხალი კონკურენცია მათ შორის და როგორი ინდივიდუალიზმი აქვს ყველა თითოეულ მათგანს და როგორ განსხვავდება სტრატეგიით და აი რაღაცა თვით გადარჩენა ალბათ ადამიანში ყველა შტევს და ეს ძალიან გამოხატულია მათში. ალბათ ის არის, რომ შენ ეს სიყვარული ყველას თანაბრად გაუნაწილო და აგრძნობინო, რომ ყველა გიყვარს. და ყველა შენთვის მისაღებია და ნუ შემდგომ ალბათ ამას როდესაც წყნარდებიან ამითი რომ იღებენ სიყვარულს შემდგომ უკვე ყველაფერი ესეთი მოგვარებადია და ესეთი სიმშვიდის მომცემი არის ოჯახში. რა თქმა უნდა ყოველთვის არის რაღაცა ცოტა კრიტიკული მომენტებიც, სასიხარულოც, რა თქმა უნდა ცხოვრება ამისგან შესდგება და ნუ რა ვიცი ამ შემთხვევაში როგორც დედა მნიშვნელოვანია რომ სწორად მართავდე შენი შვილების ფსიქოტიპებს ასე ვიტყოდი. თავისთავად, იცით, ხანდახან ვფიქრობ, ჯერ ერთი დედმამიშვილი რო ყავს, რა ბედნიერებაა, როცა გიჭირს მაშინ, ან დედას უჭირს, ან მამას, რომ დაგეხმაროს, რაღაცა შეგეხიდოს და აი ხა 11 და 12 ალბათ როგორ ბუმბულივით მოახერხებენ მშობლების პატივისცემა იქნება თუ რაღაც გასაჭირში ერთმანეთის გვერდზე დგომას. ეს რაღაცა წარმოუდგენელი სიმდიდრეა მართლაც. ალბათ ესეთი ახლობელი სხვა არ არსებობს როგორც დედა-ძმა და დედმამიშვილი ერთმანეთისთვის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი საერთო მშობლები ყავთ მათ და ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა. აი თქვენ მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი შვილი ყავთ, ამდენი შვილიშვილი, ამდენ შრომობთ, როგორ საიდან მოვიდა ეს იდეა, რომ ეს მრავალშვილიანი დედათა ორგანიზაცია დაგიფუძნებინათ ეს გენი ქართული და რა კონტრიბუცია, რა ჩადეთ მასში და რა ხდება ამ ორგანიზაციაში? იქნება ორი სიტყვით გითხრათ. ჩვენი ორგანიზაცია დავაფუძნეთ 2015 წელს. ეს ის წელია, როდესაც გაერომ განაცხადი გააკეთა ესეთი, რომ 2050 წელს საქართველოში ქართველი იქნებოდა უმცირესობაში და აი პროცენტული მაჩვენებლებია ზუსტად ანუ შობადობა ძალიან შემცირებულია, ახალგაზრდები უცხოეთში გადიან და აღარ ბრუნდება უმეტესი ნაწილი და ესეთი აი ამ ძიმე მდგომარეობამ შეგვაშფოთა ჩვენ მრავალშვილიანი დედები ხარ, რა თქმა უნდა, ყველა ასაკის შვილი ყავს თითქმის და ჩვენი შვილების და ჩვენი ქვეყნის მომავალზე ფიქრით გადავწყვიტეთ, რომ დაგვეფუძნებინა ეს ორგანიზაცია და მიზანი არის იმდენად დაუფასებელია დღეს მრავალშვილიანობა ჩვენს ქვეყანაში, რომ აი ამან გვაიძულა მოგვექცია ყურადღება ჩვენსკენ, რომ სამწუხაროდ მასმედიაში ყოველთვის განიხილებოდა ისეთი ოჯახები, რომლებიც არიან ქეცვიხრიმე ყველა ოჯახის და ყველა სოციალურად დაუცველის წინაშე და ძალიან პატივისცემდა განვიცდი და მტკივა მათი მდგომარეობა, მაგრამ რატომღაც ყურადღება გამახვილდა აი ამ ასპექტზე, რომ მრავალშვილიანობა არის სოციალურად დაუცველობის მიზეზი
და ამ დროს პირიქით არის ეს არასწორად არის მიწოდებული საზოგადოებისთვის და ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მიზანი საზოგადოებრივი აზრის შეცვლა არის ამ მიმართულებით, რომ პირიქით მრავალშვილიანობა სიმდიდრეა. მთავარია, რომ სახელმწიფომ სათანადო ყურადღება მიაქციოს ყველა მოქალაქეს, რა თქმა უნდა, თითოეულ მოქალაქეს, მაგრამ განსაკუთრებულად ისეთ ფაქის ნაწილ საზოგადოებისა, როგორიც არის მრავალშვილიანი ოჯახები, რომ ჩვენ სოციალური პაკეტიც მოვამზადეთ, პარლამენტში შევიტანეთ, გვქონდა მცდელობა კანონპროექტის შეტანის პირველ რიგში სტატუსის მონიჭების თაობაზე, რომ არ ქონდათ მრავალშვილიანი ოჯახებს სტატუსი. აი ამ 4 წლის მანძილზე ვითანამშრომლეთ პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან, საბოლოოდ მოხერხდა სტატუსის მიღება, მხოლოდ სტატუსის, არანაირი სოციალური პაკეტი ამას არ მოყოლია. ნუ აქ ერთადერთი ეს არის, რომ ბიუჯეტი არ ეყოფა საქართველოს ბიუჯეტი, რომ ყველაფერი იქნას გათვალისწინებული და ჩვენ ყველაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ ვითხოვთ თანაბარ პირობებში ჩაგვაყენონ მრავალშვილიანი ოჯახები, არამრავალშვილიან ოჯახებთან მიმართებაში და ამიტომ ჩვენ თავიდან ყველაფერი ალბათ არ ქონდა გაცნობიერებული, უფრო გვინდოდა მრავალშვილიანობის დადებითი მხარეების წარმოჩენა საზოგადოებისთვის. ჩემს სამეგობროში, ჩვენს წრეში ძალიან ბევრი მრავალშვილიანი ოჯახია, ძალიან წარმატებული, ძალიან ნიჭიერი, არიან მხატვრები, არიან მუსიკოსები, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები და ისინი პირიქით არ დაჩაგრულან იმით, რომ არიან მრავალშვილიანი ოჯახის დედმამა თუ შვილები. აი ეს გვინდა უკვე 5 წელია ჩვენ აი ამ თემაზე ვმუშაობთ და ძალიან მიხარია, რომ ნამდვილად შეიცვალა დამოკიდებულება და უკვე რაღაც ისეთი მოკრძალებული დამოკიდებულება გაჩნდა აი ამ საკითხების მიმართ და რეგიონებში განსაკუთრებით. ძალიან სწორი აქცენტი დასვით, იმიტომ რომ მართლაც ეს ხდება შეფუთვა, ესეთი ხდებოდა, რომ აი და უნდა ჩამოძონძილი იყოს, უნდა რაღაცა შიოდეს, ჩამოტყავებული და თითქოს ითხოვს დახმარებას და მე მომისმენია არაერთი თქო წარმატებული ადამიანისგან, რომ ჩემ ხარჯზეა ჩვენ და მე რატო უნდა დავეხმარო. ანუ სახელმწიფოებრივი აზროვნება ხო საერთოდ არ არის ამ დროს და ის რომ ეს ადამიანი რამდენ საქმეს აკეთებს, აი ახლა მაგალითად ისრაელში მრავალშვილიან ოჯახებს თითო ბავშვზე $1000 აძლევენ, მათი დედებს ყავთ სახელმწიფოსგან ყავთ მოსამსახურეები. ანუ დამხმარე ადამიანები, რომ ისინი იყვნენ დასვენებულები პატივში იმის გამო, რომ 10 ან 12 შვილი ყავთ, ეს არის წარმოუდგენელი სიმდიდრე ისრაელისთვის და იმიტომაც არის სახელმწიფო და იმიტომაც არის, რომ დღეს თქოთ მას სახელმწიფოთა შორის ერთ-ერთი ლიდერია თავისისადმი, თავისი ტრადიციის, თავისი რაღაც ყველაფრის, თავისი ქვეყნისადმი ესეთი მოწიწება, ესეთი სიყვარული და თავდადება დაწყებული ჯარიდან, რომ გოგო ბიჭი ყველა ჯარში მიდის დამთავრებული, თუნდაც ამით, რომ მრავალშვილიან ოჯახებს მართლაც ესეთი, იმიტომ მე იქ რაღაც მომიწია, ვმუშაობდი ერთი თვე და მე შევეხე ამ თემას უბრალოდ, რომ $1000 აქვს ბავშვზე დამატება და რამხელა სტიმულია ეს ასეთი ოჯახისთვის. მაგრამ თქვენ მშვენივრად მოახერხეთ ღვთისწყალობით, რომ მრავალი შვილიც ყავდეთ და კიდეც საქმიანობდეთ და ამით ის მითინგრევა, რომ აი მარტო სამზარეულოში და ეს რაღაცას აცხობს და აკეთებს და მეტი არაფერი. აი მაკა თქვენ რაღაცნაირი სინთეზი მოახერხეთ ქართული ტრადიციების სუფრის, რაც ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი ტრადიცია, იმიტომ რომ ამაზე თერაპიული, ამაზე წმინდა, აი რაღაც წირვის გაგრძელება, ჩემთვის სხვა არაფერი არ არის ნამდვილად. ეს არის აი ის რაც ხდება წირვაზე, ის გრძელდება მერე სუფრასთან და იქ არის ღვთის დიდება, იქ არის მოწიწება, პატივისცემა და ეს და რაღაცა ღვთისმშობლის დიდებით დასრულება და
ამის ფასი მე მგონი ჩვენ არც არაფერი გაგვაჩინა და თქვენ მოახერხეთ რომ რაღაცა ისეთი ძველი ტრადიცია აღადგინეთ და ისეთი ასე ვთქვათ ბრენდი შექმნით ანუ განაახლეთ მე ასე ვიტყოდი რომ ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია უნათქვამი რომ მე მინდა ორი სიტყვა თქვენ საქმიანობაზე ვთქვათ როგორ ახერხებთ ამას ესეთი ან ესეთ ფორმაში რო ხართ ორივე ან ესე ამ ხელა საქმეს რო აკეთებთ ან თქვენი ბარბარესთან თუ არ ვწდები რესტორანი ალბათ ჩემს ცხოვრებაში და ჩვენი ოჯახის შემთხვევაში ძალიან პრიორიტეტი იყო ოჯახის ღირებულება და ბიზნესში ზუსტად ესე გაგრძელდა რომ ოჯახი ვსაქმიანობთ და ჩვენ კომპანიას ქართული ოჯახი ქვია და რაღაცნაირი მუხტი იქმნება თვითონ ერთმანეთში და საქმის წარმართვაში, როდესაც ერთსულოვნება არის და იცი რას აკეთებ და ნამდვილად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქართულ საქმეს ვემსახურებით და იმ ქართულ ისტორიას და კულტურას ვაცოცხლებთ, რაც საქართველოს გონდა და კონკრეტულად ბარბარე ჯორჯაძე, რომელიც იყო ქართველი კნეინა და ზუსტად შემოგვინახა ესეთი საგანძური სრული სამზარეულო, რომელიც აღვადგინეთ და მოიცავს არა მხოლოდ სუფრის ასე ვთქვათ, კერძების აღდგენას, არამედ მთლიანობაში ეს არის სტუმართმასპინძლობის ტრადიციის აღდგენა ოჯახში და ვფიქრობ, რომ ძალიან ღირებული ემოცია არის, როდესაც ამას რაღაცა სრულფასოვნად აკეთებ და გააზრებული გაქვს, რომ შენი ქვეყნის სამსახურში ხარ, როგორი არის შენი ქვეყანა, რა უნიკალური კერძებით გამოირჩევა, როგორი სტუმართმასპინძლობა გაქვს, რა ღვინის ისტორია გაქვს, როგორი მუსიკა, ასე ვთქვათ და ეს ყველაფერი ერთიანობაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად მიაწოდო დღევანდელ დღეს მით უმეტეს, როდესაც რაღაცა ღირებულებები ძალიან განსხვავებულია ჩვენს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა და მართლაც წარმატებებს გისურვებთ ამ საქმეში და მე დაარწმუნებული ვარ თქვენ ალბათ კიდევ უფრო გაფართოვდებით და კიდევ მეტ კარგ საქმეს გააკეთებთ. მე მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, ნინო. ახალგაზრდებთან რა ხდება? თქვენ გაქვთ ურთიერთობა, მე ერთხელ თქვენ შეხვედრაზე ვიყავი და არ ვიცი რაღაცა უამრავი ბავშვი და თუ კი ორ ქალბატონს ახლა 23 ბავშვი ყავს რაღაცა წარმომიდგენია 100 რამდენი ეყოლება და მადლობა ღმერთს ამისთვის და რა ხდება ახალგაზრდებში რამდენად ახერხებთ მათთან ურთიერთობას და მათთან მიიტანოთ ეს სიტყვა ეს ღვთის სიტყვაა ეს არ არის ვთქვათ რაღაცა როგორ გითხრათ რაღაც ისეთი ცოდნა ინფორმაცია რომელსაც მოიძებს ადამიანი სადღაც ინტერნეტში ან გუგლში ან სადმე ეს არის უფლისგან რაღაცა ის კურთხევის გაგრძელება იმ შესრულება ხო იმის როგორც აკურთხა ქალი თავიდანვე როცა გააჩინა უფალმა და ამის ფასი შვილერების ფასი არაფერია მაგრამ ალბათ აი მარტო გაზდა არ არის აღზდა და მასში ამ ღირებულებების ჩადება რომელიც შემდგომში გულს ახარებს მშობლისას და მასაც აი ამას თუ ახერხებთ და თუ გაქვთ ურთიერთობა ახალგაზრდებთან თავისთავად ახლა ჩემი ოჯახიდან გამომდინარე ჩემი შვილების მეგობრები ხშირად არიან ჩვენთან ესეთი ტრადიცია არის უკვე უფროსი შვილიდან დაწყებული რომ ჩვენ სხვანაირად არ შეგვიძლია და ძალაუნებურად ახლა მრავალშვილიანი დედა და მამა არის ჩართული, ანუ ძალიან ახლოს არის ახალგაზრდების პრობლემებთან და ზოგადად მათ ცხოვრებასთან და აზროვნებასთან. სამწუხაროდ არის ტენდენცია, რომ გარე ძალები თუ შიდა ძალები ეს არ ვიცი როგორ დავარქმევთ ამას სახელს, ფაქტია რომ ისეთ უდიდეს და უძლიერეს ინსტიტუტს როგორც არის ოჯახი სასტიკი ბრძოლაა დღეს გამოცხადებული როგორიც არის ურთიერთობები უფროსებსა და მოზრდილებს შორის და თითქოს მძიმდება ყველაფერი აი რაღაც მე მაგალითად ვცდილობ რომ ტელევიზორს აღარ უყურო და საინფორმაციო გადაცემებს განსაკუთრებულად არ უყურო იმიტომ რომ აი მხოლოდ ამას ადამიანი რომელმაც აი გაზარდა შვილი ვთქვათ დააბინავა დაქორწინდა და მარტო ცხოვრობს ახლა თვითონ და შეყურებს ტელევიზორს და უსმენს შეიძლება გული გაუსკდეს რომ ქვეყანა იქცევა მაგრამ ახლა ჩვენ ვართ აი ცოცხალი
ტრიალებთ, ყველა ასაკის ბავშვი ყავს, ყველა ასაკის პრობლემა და მიმართულება ასე თუ ისე ვიცით და განსაკუთრებით ახლა ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობიდან გამომდინარე, ხა ბოლო 2 პროექტი ჰქონდა პირდაპირ ახალგაზრდული პროექტი. ახლა ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით 17 მაისთან დაკავშირებით გვინდოდა რაღაც ისეთი მრავალფეროვანი თქვათ გარბენის მოწყობა ოჯახებით, რომ ერთად ყოფილიყავით მშობლები, შვილები, მეგობრები, სხვადასხვა კონკურსების მოწყობა და ჩვენ ორგანიზაციაში მოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც ასევე ორგანიზაცია შექმნეს ინიციატივები საქართველოსთვის. ძალიან კარგი იდეები აქვს და ჯერჯერობით განახორციელეთ ერთ-ერთი პროექტი ერთობლივად, ეს არის ესეების კონკურსი ჩავატარეთ 11 მაისს დავაჯილდოვეთ 3 გამარჯვებული 7 სკოლიდან 24 ბავშვმა მიიღო მონაწილეობა, მე-10, მე-11 და მე-12 კლასელებმა და გამოვავლინეთ 3 გამარჯვებული ჩვენ არა პედაგოგებმა და გამსწორებლებმა, ფილოლოგებმა და აი იცით იმდენად გახარებული ვარ კიდევ უფრო მეტად მომემატა мотиваცია რომ ნამდვილად სწორი იყო სწორ დროს დავაფუძნეთ ჩვენ მრავალშვილიანმა დედებმა გენი ქართული რომ ისეთი იმედის მომცემი ისეთი სიყვარულით ახსავს ნაწერები აქვთ ბავშვებს და ისეთი სწორი გააზრება ოჯახის რომ ჩემთვის აი ციტატები მქონდა ამოწერილი, რომელმაც აი ძალიან შემძრა, რომ ერთი გოგონა წერს, რომ ოჯახი არის ახალშექმნილი ოჯახი არის როგორც ყვავილის თესლი, ნერგი, რომელსაც უნდა ეფერო, სიყვარულით უნდა ასაზრდო და შესაბამისად აი ბავშვები ისე ლამაზად და ისე კარგად აღიქვამენ ამ ყველაფერს და ეს ძალიან დიდი საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და დიდი ძალიან კარგი თაობები, ახალი თაობა იზრდება, ახალგაზრდები, მე მათი ძალიან იმედი მაქვს და ჩვენ ახლა ჩვენი საქმიანობიდან და ყოველდღიურობიდან გამომდინარე, ყოველთვის ცოცხალი კონტაქტი გვაქვს და ვცდილობთ თუ კი სადმე პრობლემაა რაღაც გასაჭირია სულიერი თუ მატერიალური შესაძლებლობის ფარგლებში, გვერდით დაუდგეთ მათ და ამდენად მე ვფიქრობ პირადად ჩემ თავზე მოფეხა მაკასაც მაკა თავის სათქმელს იტყვის, რომ ჩვენ ამ თემამ უფრო გაგვაახალგაზრდავა და ბევრი ენერგია შეგვმატა. და ბევრი რაღაცის გაკეთებას ვაპირებთ კიდევ ერთად ახალგაზრდებთან ერთად და აი ჯანსაღი ცხოვრების წესი ოჯახიდან იწყება და ამას მადლობა ღმერთს რომ ახალგაზრდებით ძალიან ბევრი ახალგაზრდა მისდევს ამას კვება თუ ფიზიკური ვარჯიშია თუ ზოგადად სწორი ცხოვრება და მე ძალიან მადლიერი ვარ ჩვენი ახალგაზრდების და იმედი მაქვს რომ საქართველოს კარგი მომავალი თაობა ყავს. მე თან გისმენთ ჩვენ ძალიან მახარებს მის მოსმენა, იმიტომ რომ იცით როგორი სამწუხაროდ ჩვენთან აი თქვენ მასმედია ახსენეთ და არ შემოდის ის ინფორმაცია, რომელიც არის მსოფლიოში ხა ოჯახი, ყველგან ოჯახია და ყველგან პატივსაცემია. დედამიწის ზურგზე ყველა ქვეყანაში და ნებისმიერ რელიგიურ მიმდინარეობაში, იმიტომ რომ ეს არის ზოგადსაკაცობრიო ღირებულება. ეს არის ის, რაც აერთიანებს ადამიანებს, ეს არ ყოფს. იმიტომ რომ დედა, მამა, შვილები არის ისეთი სიწმინდე და ისეთი აი თქვათ მარტივი ჭეშმარიტება, შეიძლება ესე ითქვას, რომ მართლაც ნებისმიერ ადამიანს ესმის ერთმანეთის, რომელსაც აქვს ოჯახი, ყავს ოჯახი და ფიქრობს, რომ ის არის წმინდა. და აი მაგალითად იგივე საფრანგეთი იქნება თუ სხვა ქვეყნებში მილიონიანი მარშები გამოდის, თქვათ ოჯახის სიწმინდის დასაცავად და ამას არავინ არ აშუქებს, იცით, ამას არ არის საუბარი, არის რაღაცა მხოლოდ ქილიკი, მასხარაობა, რაღაც ის რომ თქვათ, აი რაც შეიძლება მეტად მასხრად აიგდონ და ეს ბავშვები ახალგაზრდობა ცოდოები არიან ამ გაგებით, იმიტომ რომ მასმედია არის მართლაც მედიუმია, მართლაც შუამავალია, მართლაც საოცარი ბერკეტები აქვს და გავლენას ახდენს მეტყველებაზე, მოდაზე, ჩაცმაზე,
მოქცევაზე და ერთი მომენტია იცით ადამიანისთვის ქცევა რო განახორციელოს ჯერ უნდა დაუშვას ეს ქცევა დაშვებასა და ქცევის განხორციელებას შორის ხიდად გაედება სიტუაცია ანუ თუ დაუშვა რომ რა მოხდა ახლა თუ გავეყარე და 9 ჯერ გავთხოვდები კიდე ან 9 ცოლს მოვიყვან და ახლა ეს არ ამის დაშვებისთანავე უამრავი სუბიექტი გამოჩნდება მის ცხოვრებაში ფონიდან შემოვლენ რაღაც ფიგურები რომლებიდანაც შეიძლება ხან ერთზე შეაჩეროს ყურადღება ხან მეორეზე ამას ხომ არ იქნება ბოლო მართლაც იცით ადამიანები ესე არიან რომ როგორი სამსოფხედოებაც არ უნდა კონდეს ორნი არიან ერთმანეთისთვის აი რაც არ უნდა ვთქვა ჩვენ ყოველ შემთხვევაში დროის გარკვეულ დროში მაინც შეუძლებელია 1-3-თან იყოს და 5-7-თან ეს არ არის ჯანსაღი ხომ ეს წყვილი რასაც ქვია ოჯახი ეს არის მართლაც ძალიან დიდი ბედნიერება და აი თქვენ რო ბრძანეთ რომ მოძღვართან მოდიან და სწავლობენ ალბათ მართლაც უნდა ისწავლონ ურთიერთობები ის მიმართებები ის ვთქვათ კომუნიკაციის ის ფორმები რომელიც მათ დაიცავს ჯახისგან კრიზისის გარეშე არ არსებობს განვითარება კრიზისში ვიწვრთნებით და კრიზისში ვსწავლობთ როგორ ვიცხოვროთ როგორ გადავლახოთ ის და როგორ გავიზარდოთ მაგრამ თუ კრიზისი გადავიდა კატასტროფაში ამ შემთხვევაში მაშინ ძალიან იჩაგრებიან ბავშვები თორე რაღაცნაირად ყველა თავის თავს თითქოს პოულობს და მიხედავს და მართლაც აი ეს პროპაგანდა ჯანსაღი ცხოვრების არის უმნიშვნელოვანესი ოღონდ ჯანსაღ ცხოვრებაში ხა ზოგი მარტო ფიზკულტურას ხედავს და კუნთების გადიდებას და თქვათ რომ რაღაც არ მოწიოს მარტო ან არ დალეს არა ჯანსაღი ცხოვრება არის სულიერება და აქედან იწყება ყველაფერი. ვერაფერი ვერ გადაგარჩენს, გარდა წესების დაცვისა. აი საღმრთო წესები, რომელიც არის, ის არის გადამრჩენელი ადამიანისთვის და ის არის ის კოორდინატა სისტემა, რომელშიც დაცული ხარ და არა მარტო ის, რომ ახლა რაღაცა ივარჯიშო და კუნთები გაიმაგრო, თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამასაც. იმიტომ რომ ადამიანი ბიოფსიქო სოციალური არსება და ბიოლოგია ყველა ნაწილს ჭირდება მიხედვა და ასე ვთქვათ პატივისცემა. მე მინდა თქვენ გითხოთ ესეთი რამე, აი რაიმე კრიზისის დაძლევის თქვენეული ხერხები თუ გაქვთ, აი როგორ ახერხებთ, როცა ოჯახში არის კრიზისი, ან ბავშვებს შორის არის კონფლიქტი, ან რაღაცა გაუგებრობა, ან თითქოს არ ჯერათ, ან ვერ არიგებენ, აი როგორ ახერხებთ, რომ მოაგვაროთ ეს? იცით რა, თქვენ თავიდან ბრძანეთ, რომ ასაკობრივად იცვლება მიდგომა ბავშვის მიერ, თქვათ უფროს ბავშვთან მშობლები სხვანაირები არიან, შუათანასთან სხვანაირები, უმცროსთან. აი ზუსტად ეს არის, არ ვიცი, დაწერილი თუ დაუწერილი კანონია და მე ახლა დღევანდელი დღით ან დღევანდელი გადმოსახედიდან ესეთი ის მაქვს, რომ უფროს შვილებთან შედარებით უფრო მკაცრები ვიყავით, ვინაიდან ვიყავით გამოუცდელები და უფრო რაღაცა ის აკრძალვის ის გქონდა, რომ დაგვეცვა და დაგვეფარა ჩვენი შვილები. და თან აი ეს მე და ჩემი მეუღლეს ყოველთვის გქონდა ის, რომ და ესეც უნდა იყოს და ყველა ოჯახი ესე უნდა იყოს, რომ თავგანწირვა ერთმანეთის მიმართ. პიროვნულის დათმობა, რაღაც მომენტში გვიწევს დათმობა და ეს ძალიან დიდი მაგალითი არის შვილებისთვის და ეხლა უკვე მე იცით როგორ მეთოდს მივაგენი და ალბათ ახალი არ არის და ალბათ ყველა ესეა რომ უკვე უფროს შვილებთან ისეთი ურთიერთობა მაქვს თან სამი შვილი უკვე დაქორწინებულია თავად მშობლები არიან და უკვე გამოცდილება აქვთ და თქვათ უმცროსებთან თუ რაღაც პრობლემა გვაქვს და ისეთი არ მინდა რომ ვიყო ძალიან კაცრი და ძალიან ისეთი შეუვალი და უფროსებს ვეკითხები რომ თქვენ რას მირჩევთ და ერთობლივად შემდეგ აი ამ მათ აზრს ძალიან ვითვალისწინებ მე ძალიან ფასეული არის ჩემთვის ახალგაზრდების აზრი და მისაღები და სხვათა შორის არ ამბობენ ტყუილად რომ შვილებთან ერთად ვიზრდებიო მე ბევრჯერ გავიზარდე და ეს ჩემთვის ძალიან ესეთი არის ძალიან გამომდიდრეს მე ჩემმა შვილებმა
ძალიან გამომდიდრეს და ერთმანეთს ვუზიარებთ რჩევებს. ეხლა მე არ მინდა ისე იდეალურად წარმოგიდგინოთ თითქოს სულ ერთმანეთს ვუმღეროდეთ და ვუგალობდეთ, მაგრამ გვაქვს რა თქმა უნდა კამათი, ჯახი, რასაც თქვენ ბრძანებთ, მაგრამ საბოლოოდ მაინც კეთილი და ჯანსაღი აზრი იმარჯვებს და ეს მაძლევს სიცოცხლის ენერგიას, ძალას და მომავლის როდესაც უკვე შვილი თვითონ ხდება მშობელი, მას მეტი ხიდები იდება ემოციურადაც და უფრო მეტად ესმის მშობლის, უფრო მეტად აფასებს, უფრო მეტად რაღაცნაირად უფრთხილდება, ვიდრე შულს, რომელსაც ჯერ ოჯახი არ ყავს. აი მაკა თქვენ ამდენი ბიჭი ყავთ და როგორ ახერხებთ, რომ ან საქმეში ჩართოთ ყველა ისინი რამდენად არიან ამ თქვენ საქმიანობაში ჩართულები და ის თქვენი გამოცდილებაც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან საინტერესო თემა არის და მეც ვფიქრობ ხოლმე, რომ როგორ ხდება ის, რომ შენ როგორც დედამ როცა ეს დაიცვა ეს შენი შვილები, სწორი მიმართულება მისცე და აუხსნა თუ რა არის ეს ყველაფერი, რისგან შედგება და ჩემ შემთხვევაში უფრო პირადი მაგალითი ალბათ, რომ გაცნობიერებული, რომ ადამიანი რისთვის მოდის ამ ქვეყანაზე თუ გააცნობიერებს თითოეული ჩვენთაგანი, ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო ადვილად მიიღებს უფალს, ოჯახსაც, შვილებსაც და ალბათ საუბრები. ქრისტიანული საუბრები თუ რაზე დგას ოჯახი, რა არის ღირებულებები, თუნდაც ის ათიმცნება და ძალიან საინტერესოდ საუბრობენ პატარებიც კი როცა კითხვას გისვავენ, რა იდეა და შენ მე გარდაიცვლები, მე რა იქნება და რაღაც გვეცინება ხოლმე, მაგრამ ხდება ესეთი საუბრები ჩვენ შორის და ამ ყველაფერზე იმდენად გვიწევს ღია საუბრები, რომ ალბათ მე ბავშვებიც ხვდებიან თუ რა არის ეს ცხოვრება და შენ რატო აკეთებ ამ ყველაფერს, რისთვის აკეთებ. ალბათ ეს ღირსება არსებობს, დედის ღირსება შვილებს შორის. ავტორიტეტი აუცილებლად. ავტორიტეტი, ოღონდ ეს უფრო ქრისტიანულად უფრო სწორად წარმოჩენილი და შენ ხვდები, რომ შენი შვილები გაფასებენ და აი ამ საუბარს, ახსნადობას, დარიგებას ძალიან დიდი შედეგები მოაქვს, როგორც ჩემთვის ორმხრივად, ჩემ შვილებს და ჩემ შორის და მე ძალიან მახარებს, რომ აი ესე მშვიდად შეიძლება ყველაფერი მოგვარდეს იმ კრიზისულ სიტუაციებში. ანუ მიმღებლობა უფრო უნდა კონდეს ამ კრიზისების და ალბათ იმ პოზიტივის დანახვა თუ რა მოაქვს ამ კრიზისს და რაც გვასწავლის. ნამდვილად იცით, თუ კარგად ბრძანეთ თქორივემ და მართლა ჩვენი შვილები ძალიან ბევრ ამას გვასწავლიან. საერთოდ ყოველი დღე სასწავლებელია, ყოველი დღე სასწაულია, რომ თენდება და რომ ღამდება და მადლობა უფალს ამისთვის და ის ორი ფოთოლი არ გავს ერთმანეთს ამ სამყაროში და ორი ადამიანი, ამდენი სიმდიდრე, ამდენი სამყაროა, რომელთანაც გაქვს ურთიერთობა და მე მაინც მგონია, რომ აი ეს მეგობრობა და პატივისცემა და როდესაც ადამიანს პიროვნებად განიხილავ, ეს არის უალტერნატივო. როდესაც მას პატივისცემ და აღიარებ. ზოგჯერ ეშინიათ, რომ რაღაცა აღიაროს მშობელმა შვილის რომ თავში არ აუვარდეს და მე რაღაცა არ ეგო. სინამდვილეში ესე არ არის. როდესაც ის არის სიმართლესთან შესაბამისობა, როცა რამეს კარგად მოიქცევა და მას ვაღიარებ და მადლობას მოუხდი ამისთვის, მაშინ ის წახალისდება, თორე თუ სულ შენიშვნას ვაძლევ, მაშინ მარტო შენიშვნა იქნება ჩემსა და მას შორის ხიდი ურთიერთობის. და შესაძლებელია მისგან უკვე ისეთი ქცევა გაუფიქსირდეს, რომელიც შენიშვნას იმსახურებს, იმიტომ დედის ყურადღებას სხვანაირად ვერ იღებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიახ ჩვენი შვილები, იმიტომ რომ დაბალი თვითშეფასება არავითარ კავშირში არ არის თავმდაბლობასთან. თავმდაბლობა არის არჩევანი. უნდა აირჩიოს ადამიანმა და დაბალი თვითშეფასება არის თავსმოხვეული, რომელიც მას უშლის ხელს განვითარებაში. და ეს არის ძალიან დიდი განსხვავება და აი ეს რაღაცნაირად ზოგჯერ არის ხოლმე, რომ არ აქო ქება პიროვნებას არ ჭირდება. პიროვნებას ჭირდება პატივისცემა, სიყვარული და აღიარება, რომ მას რაღაცა შეუძლია, შენ შეგიძლია, ღვთის შეწევნით, ღვთის წყალობით, ცოტა ჩვენ და ბევრს უფალი აკეთებს და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ეს ურთიერთობაში თუ კი აი ეს პედესტალზე დგეხარ და მუდმივად თიც იქნებ და ჭკუას ასწავლი,
რაღაც მომენტის მერე აღარც გისმენენ და ზუსტად ისე გვარდება მრავალშვილიან ოჯახში, რომ დედას არ შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, ფიზიკურად ვერ გააკეთებს ადამიანი. ამიტომ თითო ბავშვს ევალება რაღაცის ორგანიზება თავისი შესაძლებლობების ფარგლებში და პასუხისმგებელია ის იმ საქმეზე. და ეს ძალიან მოქმედებს ბავშვებს. ეხლა ჩემი მეუღლე შემიმჩნევია, რომ ისეთ კითხვა ეკითხება, თითქოს რჩევას ეკითხება შვილებს და ამით მათ პასუხისმგებლობას უფრო ავითარებს, რომ თითქოს მას არა აქვს მამას ამაზე პასუხი და აინტერესებს თავისი შვილის აზრი და მართლაც ითვალისწინებს უმეტეს შემთხვევაში და როდესაც მისაღებია, რა თქმა უნდა, თუ არა და არის მერე რაღაც, ვთქვათ, კამათი საუბარი რჩევა და ასე შემდეგ და პასუხისმგებლობის დაკისრება ბავშვზე რაღაც მინიმალური მისი შესაძლებლობებიდან, ანუ ის რომ აი შენ ვერ გააკეთებ, ან შენ არ გცალია და მოდი მე გავაკეთებ მშობელი, როდესაც ამას აკეთებს, ეს ძალიან ცუდი არის და ის პირიქით უფრო აქტიურებს ბავშვს და სიხარულით მოდიან მერე და ვთქვათ, გვეტყვიან, რომ აი ესე გავაკეთე. ეს მოვიტანე, ვიყიდე, ან ის გავგზავნე, ან რაღაც 1000 ის გვაქვს, ხო? თავისთავად თქვენ როგორც სახელმწიფო ისე ხართ. ეხლა ოჯახი ხო არის პატარა სახელმწიფო, ერთშვილიანი და ორშვილიანი და ეხლა წარმოვიდგინეთ 12 და 11 შვილიშვილიანი და დინას 11 შვილიანი ოჯახი. ეს მართლაც სახელმწიფო ალბათ დელეგირებული აქვს თითოეულ მათგანს, თავისი ფუნქცია აქვს და თავისი ნიშნულობა და დატვირთვა და ძალიან კარგია რომ ერთმანეთის აღზრდაში იღებენ მონაწილეობას და ზრუნვა. ამაზე უკეთესი ადამიანს აფერ არ შეუძლია. რას გასცემ იმას იღებ, ხო? აი სითბო რაც გაიცემა, ის არ იკარგება, ხო, ფიზიკის კანონია, აუცილებლად დაგიბრუნდება. და ძალიან მნიშვნელოვანია ერთი თემა მინდა, ვთქვათ, ბოლომდე დღეს რაც არის ძიძების რომ დღე-დაღამე გასული მშობელი და მხოლოდ ძიძა და აი ეს საუბრები შეიძლება არ იყოს, ვერ მოახერხოს მასთან საუბარი, მასთან მეგობრობა, დალაპარაკება. ხშირად მიფიქრია, რომ დადგება დრო, რომ ეს ბავშვები თვითონაც ძიძებს მიაჩეჩებენ მოხუც მშობლებს, იმიტომ რომ არ ექნებათ არც მათ დრო. როცა ის ძალიან გჭირდება მშობელი ის თუ ვიღაცა სხვას მიგაჩეჩებს, იგივე მოგიბრუნდება. ეს ძალიან მტკივნეული თემა, თუმცა თუ ამის საჭიროება არის, ესეც გულწრფელად უნდა ითქვას და ამაში არაფერი ცო ძიძები ყოველთვის იყო საქართველოს ისტორიაში ჩვენი თავადაზნაურობა და პირიქით ეს იყო ხალხთან ურთიერთობისთვის და იმ გლეხის ყოფის გაგებისთვის და მეტი ემპათიისთვის და მეტი პატივისცემისთვის. როგორ რასათაურს დაარქმევ და რამდენად გულწრფელი ხარ ურთიერთობაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს რაღაცა ტყვილი არ უნდა უთხრა ბავშვს და არც იმისგან არ მიიღებ ტყუილს, იმიტომ რომ ხო ჩვენ ვასწავლით ყველაფერს და მაშინ ნუ გაგვიკვირდება მათგან. ანარეკლია შვილი ოჯახის. ასარკვა ხდება ბევრი რამის და ძალიან ბევრი შეცდომა რაღაცნაირად რაც დამიშვია, ყველაფერი მერე მომხვდა ცხვირში და მერე ბევრ რამეზე მერე დავფიქრებულ ვარ და მართლაც ასაკთან ერთად მოდის გამოცდილება და მოდის და ჩვენი შვილები ბევრ რამეს გვასწავლიან. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, უღრმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ. აი მართლაც ისეთი პატივისცემა მაქვს თქვენი, რომ ენით ვერ ავწერ და ხანდახან ვფიქრობ, რომ ალბათ ღმერთმა აი თქვენნაირები რო არიან, ეს არის ძალიან დიდი სტიმული და დიდი ბედნიერება ესეთი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა დღეს, სადაც რაღაცა ზამთარია დემოგრაფიული, ხო? სადაც გარბიან, სადაც არავის აქ ცხოვრება არ უნდა, სადაც სოფელი დაიცალა. აი თითქოს რაღაც ახალგაზრდებს რაღაცა უნდათ, რაღაც ძიებაში არიან უცხოურის და ეს და იქიდან მე კარგად ვიცი ჩემ პროფესიიდან გამომდინარე ბევრი როგორი ჩამოდის, როგორი დაშლილი, დანაწევრებული, დანგრეული, ნარკოტიზაციით თუ ბევრი სხვა კრიმინალთან ასოცირებით, თუმცა ბევრი წარმატებულიც არის. ვინც წარმატებულია, ის რჩება და აღარ ბრუნდება. ვინც არა, ის შეიძლება უკან თვითონ დააბრუნოს იმ ქვეყანამ და გაქცეული დედები, სამუშაოდ წასულები და აი ამ ფონზე თქვენი მოსმენა არის მართლაც ძალიან დამაფიქრებელი და ძალიან იმედის მომცემი. მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი ურთიერთობა და თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება. მე კი შეგახსენებთ, რომ
დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ მრავალშვილიანი დედების ორგანიზაცია გენი ქართულის დამფუძნებელი ნინო მენაბდე და ამავე ორგანიზაციის წევრი მაკა ჭიბუტი. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.